ეს არის ახალი 6 გურჯანის რაიონის სოფელ ჩუმლაყის მოსახლეობა აქციებით იმუქრება. თუ ადგილობრივი ხელისუფლება სოფლის მცხოვრებლებს მიწაში ნაპოვნმილებს არ გადასცემს, ადგილობრივები საპროტესტო გამოსვლებს დაიწყებენ. საუბარია 50 წლის წინანდელ მილებზე, რომლებსაც ჩუმლაყელებმა სასმელი წყლის სარეაბილიტაციო სამუშაოების დროს მიაგნეს. მოსახლეობას უნდა, რომ მილები სანიაღვრე არხების მოსაწყობად გამოიყენოს და ამით წყალდიდობის დროს სახლები დატბორვისგან დაიცვას. თუმცა ადგილობრივ მუნიციპალიტეტში ამბობენ, რომ ჯერ ისევ გასარკვევია, ვის ბალანსია აღრიცხული მიწაში ნაპოვნი ძველი მილები. ჩვენ ძალიან გვიჭირს, არა გვაქვს სანიაღვრე არხები. როცა წვიმა მოდის, აქეთ იუსებ, აქეთ უბნის ხარ, სევსება ეზოები. აი ამიტომ ვთხოვობთ ჩვენ ეს უბანი, რომ ასე რომ არ გაუქმდეს ეს ასბესტის ტრუბები, გამოგვაყენებინო სანიაღვრე არხების გასაკეთებლად. წყალი აი ისე გვივარდება ხებში, უკვე ოთახში შემივარდა წყალი. მე იძულებული გავხდით, რომ ეს ასბესტის ტრუბები დავიტანჯენით, ჩემი ქმარშვილი დაიტანჯა, რომ იმის ამოყრით. ამოყარით, იმიტომ რომ ის გადავჭრათ და ჩავაწყოთ შიგრო. კანალიზაცია გაკეთეს თავიდან ბოლომდე, რომ წყალი პირდაპირ წავიდეს და არა ოთახებში ეს შეგუვარდი ეზოები. წალიდობა იყო, დაიხჩო ხალხი. ის სახლებში შეუვარდათ ოთახებში და ეს მართლა ტრაგედია ხო არ მომხდეს და რაღაცა ისეთი ხო არ მომხდეს. შესაშფოთებელი მართლა, დაიხჩოთ ქათმები და ისინი სახლებში დამუსული წყალი და გადაუარა ძე.